ხშირად აი როდესაც ჩვენ კომპანიაში მომხმარებელს ვესაუბრებით, ხშირად არის მოთხოვნა, რომ აი მთლიან ტომარას ავდგები და გავუშვებ, რა უფრო მეტი ეფექტი მექნება. ეს მასე არ არის. ბევრი კალციუმით შეიძლება ჩვენ მიწის მჟავიანობა შევცვალოთ, რაც არასასურველია და სხვა ელემენტების ათვისება, რა თქმა უნდა, აღარ მოხდება მერე, ამიტომ ჭარბად არ უნდა გამოვიყენოთ, გეგმაზომიერად უნდა გამოვიყვანოთ კალციუმის ნიტრატი, რომელიც ერთ-ერთი აუცილებელი ელემენტია პომიდორისთვის. 1000 მცენარე გვიდგას ეხლა აქ ჩვენ სათბურში და შეგვაქვს დაახლოებით 2 კილოგრამი 10-12 დღეში ერთხელ, ალბათ შევიტანთ ალბათ სამჯერ ან ოთხჯერ ამ კალციუმის ნიტრატს, რომელიც სრულიად საკმარისი იქნება იმისთვის, რომ კალციუმის ელემენტი კალციუმით უზრუნველყოს ეს მცენარეები და თავიდან ავიცილოთ ისეთი ცუდი სიმპტომები, როგორიც არის მაგალითად წვეროსიდამპლე, რომელიც მაღალი ტემპერატურების დროს ვლინდება ხოლმე პომიდორში, როგორც ვიცით, მაღალ ტემპერატურებზე კალციუმი ყუნწიდან ვეღარ ასწრებს ჩამოსვლას წვეროს მხარეს და უკეთდება ესეთი დაბლა შავი ნადები, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ არის კალციუმის დეფიციტი. აი ამ დროს მიცემული კალციუმი უკვე ფაქტიურად ნაკლებად ეხმარება უკვე ფერმერს. უმჯობესია, რომ აი ამ ვეგეტაციის პერიოდში, როდესაც უკვე ფორმირდება ეს მტევნები, ეს არის კომპანია სემილას ფიტოს მიერ მოწოდებული ჩერი პომიდორის ახალი თანამედროვე ჯიში, ფერდინანდი. ყველას გირჩევთ აი ამ პერიოდში ნაყოფების ფორმირების დაწყებისთანავე გამოიყენეთ კალციუმის ნიტრატი. ზომიერად დაახლოებით ერთ მცენარეზე 2-3 გრამი ერთ მორწყვაზე და ვფიქრობთ, რომ აი ესეთი სქემით ძალიან კარგი შედეგი ექნებათ ჩვენ ფერმერებს.